კითხვა დასვი ესეთი, როგორი არის ვისი მემკვიდრეა პუტინიო. შორიდან, ახლა ცოტა შორიდან დავიწყოთ. შორიდან რა, თავდაპირველად დედამიწაზე 8 მილიარდი ხوار ცხოვრობდა, პირველ ერთი ლაც და 8 მილიარდი გაჩნდა. ქაოსი იქნებოდა, ხო? რა ზუსტად არის, რომ თავდაპირველად მოუმზადა ადამიანს ღმერთმა სახლი, მიწა დედამიწა როქვია და ვინ შემოიყვანა ერთი კაცი. გვერდს დაუყენა მეორე ქალი. ამის ურთიერთობის შედეგად უნდა გამრავლებულიყო ხალხი. და ამათ სათავეში ედგა ღმერთი. ყველაფერი მიდიოდა ღმერთ. ესე იგი დააკვირეთ თავდაპირველი მონარქია სად არის ხედავთ? მონო და არხე. ეს ორი ბერძნული სიტყვის შეერთება, მონო ერთს ნიშნავს, არხე საწყისიანობა. ერთ საწყისიანობა. ედემის ბაღში არის მონარქია. მონარქია არის ერთი საწყისი, ცოცხალი ღმერთი. ამაში რომ გამრავლებოდა ხალხი და ცოდვას არ ეკნებოდა ადგილი, აბსოლუტურად ეკნებოდა მონარქია და ეკნებოდა საუკეთესო რამ. ხლა რა მოხდა? ცოდვის შედეგად გამოვიდა ხალხი, დაშორდა მონარქია, გარდაიქმნა უკვე მართვის სხვა სისტემაში, პატარა მიკრომასშტაბში უკვე ადამი და ევა კონკურენტულ უნარიანი არიან ერთმანეთის მიმართ. მოკლედ მეტოქეებიც არიან. მიუხედავად თუმცა ქალი და კაცია. დაშორდი რა ერთ საწყის, ერთ არხეს, საწყის. საწყისად შენ უნდა იქცე. ვინაიდან მე არ მინდა შენ დაგიქვემდებარო და არ შენ ჩვენ შორის ბრძოლა მიდის. აი ურთიერთობის შედეგად მრავლდებით და ახლა უყურე გამრავლდით, გამრავლდით და როგორ მოვაწესრიგოთ ქვეყანა? კამათით? ვერა. აი ნახეთ როგორ ყალიბდება თანდათან წარმოქმნილი სახელმწიფო სტრუქტურა და კანონები და უკვე ირჩევენ პიროვნებას, ღმერთი აწესებს ამას, ბიბლიაში ეგრე არის და იწყება უკვე მონარქიის ემპირიული სახე. ესე იგი დედამიწაზე მონარქიის ედემის ბაღის ისა ნახე როგორ გრძელდება პირველი მეფე საული, დავითი და სოლომონი. ესენი მოაწესრიგებდნენ ყველაფერს იმ შემთხვევაში, თუ აუცილებლად ჩართული იქნებოდნენ ღმერთთან. ესე იგი მონარქია მაინც არის. ესე იგი ვისი გამგრძელებლები უნდა იყოს? საული, დავითი და სოლომონი ღმერთის. ვისი მემკვიდრეები უნდა იყვნენ? ედემის ბაღში ვისი მემკვიდრე უნდა იყო? ღმერთისა. ეს რო წდება კავშირი, ახლა იმის ადგილს ადამიანი იკავებს და ვისი მემკვიდრე უნდა იყოს მაგალითად, როდესაც ღმერთ შორდება საული, მემკვიდრეებს ვისტოვებს თავის შვილებს და მოდგამას, ხომ? ასევე დააკვირდით, უკვე როცა იცოლება ეს და ერთი შტოს წარმომადგენელი ცულის მეორეს, საულს ცულის დავითი, დააკვირდით ახლა რამდენ წელიწადს მოდის დავითის მემკვიდრეები. დავითის მემკვიდრეები მოდიან, ხომ? მართვის სისტემის ესეთი ფორმა არის და ესეც იმიტომ არის გამოყენებული, რომ ამ ხაზიდან ჩვენ დავწმუნდეთ, რომ მესია მოდის, რომელთანაც ისე უნდა აღდგეს ჭეშმარიტი მონარქია და მე როგორც ასეთი ღმერთს დაუბრუნდე და არ ადამიანებს. გამოსყიდეს გეგმა ეგ არის. რაც შესრულდება აუცილებლად. მაგრამ ვინაიდან თქვენ კითხვა დასვით, ჩვენ უნდა მივიდეთ იქამდე, რომ გავიგოთ ახლა ამ შემთხვევაში საბჭოთა კავშირში რა მოხდა და რის მემკვიდრეობა რა პარტია როგორ როგორ. მანდ პიროვნული ისენი კი არ იყო, გვარით და შვილით კი არ გადადიოდა. შემუშავდა გვარის ფილოსოფიური შემცვლელი რაღაცა ტერმინი, პარტია. შემუშავდა იდეოლოგია და ასე გაჩნდა სოფხედელობა, შემოიტანეს მარქსისტული იდეოლოგია და აი ამის შვილები უკვე აგრძელებენ იდეოლოგიას. ესე იგი იდეოლოგია мама და ვინც ამ იდეოლოგიას და ის აგრძელებს. ანუ პუტინი ვისი მემკვიდრეა? აი მარქსისტული იდეოლოგიის, რომელიც განიცდის ევოლუციას, ფერიცვალებას, ეგ ამზადებდნენ კომუნისტებმა მოამზადეს, რომ მოირღვა ეგ, აი ეს გარკვეული კლანი, ტერმინები შეცვალეს და სათავეში არიან. ამათ ავალია, რომ რუსეთი როგორც ასეთი არ დაინგრეს. ქვეყანა მაშინ ინგრევა, როცა აი ეს პრინციპები, თანადაქვემდებარების პრინციპები იშლება. ამიტომ საჭირო არის მემკვიდრეს გაზრდა, თორე ქვეყანა აღარ იქნება. აი ისრაელმა როგორ დაკარგა სახელმწიფო? აირია მონასტერი, ღმერთს დაშორდა მოსახლეობა, პიროვნება, მერე თვითონ ამ მონარქს დაშორდა ხალხი, უჯანყდებიან. მუდმივი ბრძოლები იმიტომ არის, რომ мама შვილს შორისო შენი ადგილი მინდა, მეც მინდა რომ მართო ხალხი. ნახეთ ცოდვა როგორ მუშაობს. ამის ლიკვიდაციისათვის საჭირო არის შემუშავდეს მართვის ისეთი სისტემა, რომ შური აღარ აღიძრას, რომ შვილ ჩემი შვილი რა, რა დაშავა ჩემ შვილმა? და ამიტომ მართლობის მემკვიდრეობითი გვარონული შეიცვალა პარტიითა და ამას დაარქვეს დემოკრატია. არა დაარფელა შეცვლილა. დემოკრატია კიდე არც არელი სიტყვა არის, ხალხის მართლობა არის ესა. ხალხმა როგორ უნდა მართოს ერთად სხვადასხვა ტემპერამენტი, სხვადასხვა მისწრაფები, სხვადასხვა ნიჭით ხალხმა როგორ უნდა აირჩიოს? არა. ესე იგი როგორ შემოაცურეს ისეთი გაგება, რომ შემუშავდა ისე კლანური სისტემა
და ამას დაერქვა რაღაცა პარტია. აი ერთი სახელი მეურსა, აქ გაერთიანდა ყველა. აი ახლა როდესაც მოხდება ერდიანე ედინაე რასიას პარტიაში და ამ პარტიის იერარქიაზე დაწინაურდება და თვაყურს გადევნებენ, შანსი გექნება არჩევნებში, შენ გახვიდე დუმაში დაჭდე. მერე იმ რაღაც გარკულ პარტიაში მერე შემუშავდება აზრი საპრეზიდენტო არჩევნებში და უკვე შიგნით წდება ვის წამოაყენებენ კანდიდატ და ხალხს შეთავაზებენ და ფაქტიურად შენ მემკვიდრე ხარ იმ პარტიული იდეოლოგიისა რომელმაც შენ წამოგაყენა. აი დღეს იგი პარტია მართავს ქვეყანას როგორც ამერიკაში ისე მანდ. ამიტომ ესენი სადამზადებენ კადრებს. მთელი ტრუბებია გასავლელი. საბჭოთა კავშირი როგორ მზადდებოდა? პირველი კომკავშირი, მანამდე ოქტომბერელი პიონერი, კომკავშირი, პარტია. პარტია, კანდიდატი, მერე ჩლენი. შემდეგ აქიდან გადადიხარ სპეციალურ პარტიულ სკოლებში. არ კამარა მარტო ეს, გაგატარებენ პარტიულ სკოლას, ხო? შენ შეხვიდე იმაში და პარტიის წევრი კი ხარ, მაგრამ ეხლა შენ იდეოლოგიასთან უნდა ახლოს იყო. ამიტომ მანდ მართავს იდეოლოგია ქვეყანას და იდეოლოგიასთან დაახლოებული ადამიანები გამოვლინებაში მართავენ ქვეყანას. ესე იყო საბჭოთა კავშირი. და ეს არის ყველგან. უბრალოდ მას სახელი ერქვა, აქ სახელი სხვა ქვია. აი იგივე პრინციპებშია ვითომ დემოკრატია. აქაც შემუშავდება გარკვეული ინტელიგენტების ჯგუფი და მემკვიდრეობით პარტიას დაარქმევენ რესპუბლიკური პარტია და დემოკრატიული პარტია. გაწევრიანდება ყველა რიგითი ადამიანიც გაწევრიანდება სიტყვაზე ვიძახი. და ან შეიძლება არ გაწევრიანდება, მაგრამ შენი ნების გამომხატველი არის პარტია და ხმას აძლევ მას. თუ არა მეორე არის. აქედან გადავდივარ თავისუფალი კაცი მაგალითად მე დემოკრატიული პარტია ასახავს ჩემნებას რა მე წევრი არა ვარ თუ გამიმტყუნებს იმედებს მეორე წელს გადავდივარ მე უკვე რესპუბლიკელებს ვაძლევ ხარს მე ისევ აქით გადმოვალ რიგით ადამიანი ესე დარბის მესამე არ არსებობს არ წარმოიქმნება მესამე მესამეს წარმოქმნა ნიშნავს კონკურენციას ამიტომ ეს ორი ერთი არის და ერთგვარად ეხმარებიან ერთმანეთს ქვეყანა რო არ დაინგერეს აი ესე არსებობს ქვეყნები და ეს კარგია თუ ცუდია ეს სხვა საკითხი არის 64 ვიცით დედამიწაზე არ არის, მაგრამ სიმშვიდე არის. ეხლა რა ხდება რუსეთში? საბჭოთა კავშირის დაანგრევა ხო ინგრეოდა, იშლებოდა, მთელი ამბავი ატყდა. მომენტალურად ასზე მოვიდა, შემდეგ გადასვლა ვერ მოახერხეს. ისევ ხელთ იგდეს ძველმა გამოცდილმა ნომენკლატურამ და ედინა რასი აგრძელებს კომპარტიის იდეოლოგიას. უბრალოდ პარტია არის და შესწორებები შევიდა. სამაგეროდ ღზრდის თავის შემცვლელებს, რათა სახელმწიფო არ დაინგრეს. ახო გაართვა თავი რუსეთმა მას. შენი გვერდი შეხვალო. ისინი აწყობენ ქვეყანას, ისე იერარქიას წარმოშობენ და შენი შვილი იქ ვერ შევა. ვერანაირად. გადაკეტილია. ესე იგი, პარტიის წევრი იქნება შვილი. თქვა ედინა იერარქიას შვილი, მაგრამ იქ რო შეხვიდე, იქ სხვა კრიტერიუმებია. მე სხვა სკოლაა. შენ სოციალური დიფერენცირებულია, სოციალური საზოგადოება, შენი შვილი ვერ ისწავლის იმ სკოლაში, რომ იმათი შვილები რო სწავლობენ. გიფიქრიათ, სად სწავლობენ, თქვა პრეზიდენტის შვილები. აი მათი აი თავრობის შვილები სასწავლობენ. ჯოგი სკოლაში ერთადიან. სკოლა არის გარკვეული დიდი თანხის და იქიდან ისინი შეიყარებიან ელიტ, ეგრეთ წოდებულ ელიტ, ესე იგი მართველი წერეების შვილები და იქიდან გამოყვანილი შვილები მერე, ისე რომ არც იცნობთ, მოგევლინებათ სათავეში მიჯდომარე. ახლა გადახედეთ საქართველოსში თუ იყო შემთხვევითობა. არა, გამორიცხოთ. გადახედეთ შევარდნაძე. მანამდე გამსახურდია, გარდამავალი პერიოდი გამსახურდია იყო და ეგ იყო შემთხვევით. პოლიტიკური გაგებით შემთხვევით. ცოტა ხნით მისცეს უფლება. რა ჩვენა მაგან ხედავ? მოიყა ქვეყანა. აი მანდ მემკვიდრე არ ქონდა. გამსახურდია რასაგრძელებდა. კომუნისტური მას ვერ გააგრძელებდა. ახალს ვერ დაიწყებ. ახალი რო დაიწყო, უნდა მოსამზადებელი სამშობები უნდა ჩაგეტარებინა. როგორ ჩაატარებდი მოსამზადებელი სამსახურებს, როცა ყოველ საბჭოთა კავშირში. ამიტომ რო ინგრევა წყობის მართვის სისტემა ვინ მოეხლა სათავეში, იდროვეს და ქუჩიდან ხალხი გამსახურდია შერეკა. მაგრამ ეს დამთავრდა ჩხუბით. ერთმანეთს დაერივნენ. ამასობაში ნახე ისევ შემოდის ისევ ვინც გააგდეს ედუარდ შევარდნაძე და ის თავის ხალხს შემოიკრიბავს და აყალიბებს იკვნება რა მოქალაქეთა კავშირი. საზოგადოებრივი ისენი შეყავს ეს ხალხი მან და იწყება ნელ-ნელა მემკვიდრეების ზრდა. შევარდნაძემ ასე გაზარდა თავისი მემკვიდრეები, რათა ქვეყანა არ დაქცეულიყო. სააკაშვილი მაგის მემკვიდრე არის. ასევე არ მარტო კი არა, უამრავი. ეს არ გაამართლებს სხვა იქნება ჟვანია, ბურჯანაძე, ივანიშვილი. ესეც დუბლშემადგენლობა, ესეც მაგ კანტორაშია. ამხრივ დააკვირდით სააკაშვილის მერე სახელმწიფოს დაემუქრა რამე? არაფერი. როგორც კი ვიღაცა დაიწყებს, ლიკვიდირება მოხდება, ქაოსის დამწყებს ტყავს გააძრობენ. აი რომ შეინარჩუნო სახელმწიფო საჭირო არის სათავეში მოვიდეს ადამიანი, რომ სახელმწიფო ინსტიტუტს არაფერი საფრთხე არ შეექმნას.
გაჭირებაზე გაჭირების აღმოსაფხვლად არავინ არ ფიქრობს. პირველი რიგში სახელმწიფო შენარჩუნებაზე ჩაიჩოს უყველა. იმიტომ რომ ეს სტრუქტურები უნდა შენარჩუნდეს. ესე რუსეთში. და ახლა ქვეყნის განვითარება ინფრასტრუქტურა დამოკიდებულია უკვე სულ სხვა რამეზე. ამიტომ თავრობა შეიძლება ყავდეთ, მაგრამ გაჭირება მუდამივად იქნება თან მაღალ დონეზე. და ასეთ ქვეყნები აზიაში. თავრობები ყავთ იქა. არის გაღატაკებული და მე შესაბამისი ფილოსოფია შედის რელიგია რომ გაამართლონ გაჭირებულობა სიღარიბე და ამასობაში კიდე საზღვრების გახსნა წადი აქედან და სხვაგან იყავი თუ გინდა სახელმწიფო ხო არსებობს მე თუ დემოგრაფიულად იკლებს სახელმწიფოს ემუქრება გაქრობა იმის გამო რომ შენ შემცვლელი არ აკყავს დემოსი ხალხი ვერ მრავლდება და დეფიციტს განიცდი და აქედან ეროვნული სახელმწიფოებრიობა აი მაგებით ენა თქვათ შენი კუდება ხალხი აღარ აკავს ამენაზე აღარავინ აღარ ილაპარაკებს და მაგ ტერიტორიაზე კი ახალი წარმონაქმნი შეიქმნება. ასე არის ყო ქვეყნები. აბა გადახედა ძველ ისტორიას. საწავიდა ეს ქვეყნები რომელიც ხუხთადა მძინვარებდა. შეიცვალა. სხვა არის ახლა, სხვა წარმონაქმნებია ხომ? სხვა სახელმწიფო დგას ამ კონტინენტებზე. იგივე ევროპაში სულ სხვა სახელმწიფოებია ვიდრე თქვა 2000 წელს უკან და 3000 წელს უკან. სულ სხვა სახელწოდებებია. სულ სხვა ეთნიკურად სხვა ხალხია. ასე რომ მემკვიდრეობა როგორა ჩანს, მონარქია, გვაროვნული მონარქია იცვლება იდეოლოგიური მონარქიით. იდეოლოგიური და ამაში შედის ფილოსოფია, ფსიქოლოგია ერთ მეცე გაერთიანდებიან, აქ ნასაზღვრები ელიტარული წრე ჩამოყალიბდება და პოლიტიკურ ტერმინს მოიგონებენ რესპუბლიკური პარტია. და ეს თითეული ცალსკარი აღზრდილი არიან იმ გნოსეოლოგიური ინფრასტრუქტურით, რომელიც სკოლაში შედიოდა და სკოლების დიფერენცირებაც იყო დასავლეთ ესია, მაგრამ ეს საუკეთესო წყობა კი არ არის. ამასაც ბოლო მოიღება. არ გაჩერდება ვარიანტი არ არის. და ასე შესრულდება ღმერთის სიტყვა. ესე იგი, სახელმწიფოს, რომელიც პლანეტაზე არის, ყველა ვარიანტი დასასრული ელოდება. და აქ ცოლას აზრი არ აქვს, რომ აი ეს პარტია, ეს პარტია. ამოცანა არის ასეთი. როგორ შევიმუშაოთ ისეთი დროებითი ცხოვრება, რომ ილუზია შევიტანოთ მოსახლეობაში და ყველა ადამიანს კონდეს დაკავების საშუალება და იმუშაოს და რაღაცა გააკეთოს. აი ესეთი რამე გააკეთა დასავლეთ. 64 კი არ არის. და აი ამას ვერ აკეთებს აზიური ქვეყნები. იმიტომ რომ მან ცხანაირი ცნობიერება, გაჭირვება და შესაბამისი რელიგია. შემთხვევითი არის ის, რომ აზიაში მუსულმანობა არის, გაჭირებული ქვეყანაა და ეგ რელიგია აწყობთ. შემთხვევითი ის, რომ ბუდიზმი გაჭირებულ ქვეყნებშია. ხო, სახელმწიფო რელიგიაა, ინდუიზმი გაჭირებული ქვეყანა. შემთხვევითი ის, რომ ევროპა ამერიკაში პროტესტანტული ფრთა არის ქრისტიანობისა? არა. ასე რომ აი აქ ამ სოციალურ ეკონომიკურ პოლიტიკურ განვითარებისთვის ეს რელიგიური შეხედულება უფრო სწორიაო და მიიღეს ეგა პროტესტანტიზმი. და მე ასე შემდგომ ვისაც ღმერთი უნდა ჭეშმარიტად, იმან თვითონ უნდა მოძებნოს ეგა რამე თუ ღმერთმა ყველას მეაკითხა და ეს ციგნებიც მიმოფარდა. ამიტომ ჩვენ რას ვაშვენებთ დედამიწაზე მე ვერ გავიგე. რა სახელმწიფო წყობა უნდა ავაშენო ჩვენისეთვის რომ მომავალმა თაობამ ეს არ დაანგრიოს. რომ არ დაანგრიოს, შენ უნდა გაზარდო შენი მემკვიდრე. და ამის დანიშნულება სწორედ სახელმწიფოს აქვს, ამის დანიშნულება რომ გაზარდე თაობა რომ სახელმწიფო წყობა არ დაანგრიოს. ამას ყველაზე კარგად თავი გაართვა აგერ 200 წელიწადია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. არ არიან მათ ესეთი გვაროვნული მონარქია, მაგრამ პარტია. ნახეთ როგორ არის? რესპუბლიკელები, დემოკრატები. დემოკრატები, რესპუბლიკელები. და არ არის ჩხუბი. არ არის ქაოსი, არ არის იცი რა არის, ჩვენ გავიმარჯვეთ, ერთი ხმით გავიმარჯვებ, ამიტომ მე არ ახარ ჩემი პრეზიდენტი. ესეთი რამე არ არის. როგორ არის, ხედავთ შემუშავებული? ხო, აი ეს ახლა როგორ უნდა გადავიტანოთ და საქართველოს მოდელზე როგორ მოვარგოთ, როცა საქართველოს ცნობიერება არის მონათლობელური. მანდ განათლების სხვა სისტემა იყო მთელი საუკუნეების მანძილზე. ბატონყმური, პატრონყმური და ეხლა შემოდის რაღაცა და რო შემოდის, ამასაც არიღებენ. ამიტომ ქართველის საქართველოს ტერიტორიაზე თვითონ ქართული ინტელიგენტი კი არ მართავს. გარედან კონსულტანტები ეუბნებიან, ესე გააკეთეთ, ისე გააკეთეთ. ესე იყოს და ისინი ვერ გადაჭრიან პრობლემას სიღარიბისას. რომ ფაქტურად რომ სახელმწიფო შენარჩუნდეს, ვიდრე მე დავიკავებდი შენ ადგილს, აი ესე მოიქეცი. და როგორც კი ეს გაწევ, მე ვიღაცა დაიკავებს მაგის, ან ევროპა, ან რუსეთი. აქეთ კერმით საქართველო. საქართველო როგორც სახელმწიფო არ განვითარდება. არის ვიღაცისთვის ეს ადგილს ამზადებს და სახელმწიფო სათავეში მოვა სულ სხვა პიროვნებები. ტერიტორიას ვინც დაიყო, შეიძლება ეს იყოს თურქეთი, შეიძლება იყოს რუსეთი. ევროპა კი უნდა, მაგრამ ეგრე არ არის. ევროგაერთიანებაში სხვა რაღაცებია და ჩვენა ვერ შევდივართ.
აი ნელ-ნელა, ნელ-ნელა ესე იგი, სულ ფეხებზე კიდია, თმა ქართველი იქნება, არ იქნება. სანამ მე მოვალ, შენ იყავი. ამას კიდე კონკურენტად რუსეთი ყავს. ნახე ორივეს. და უფრო ტექნიკურად უდგება ამას ევროპა, ამერიკა. და ეუნება, არ ომი არ დაიწყო. იცის რომ აი ეს ამ მართლობის ამ სისტემით თუ ხალხი ვერ აყვა შენ, შენ მიიყვან ქვეყანას იქამდე რომ შენს მაგივრად მე მოვალ. და ჩავიბარებ მაგას და მართვას უკვე სხვა ქვეყანა დაიწყებს. ასე იქვემდებარებენ განუვითარებელ ქვეყნებს, განვითარებული ქვეყნები და თავის წარმომადგენელს სულ ესეთი კაი ვარიანტი დანიშნავენ გუბერნატორად თქვათ. ხო, ჩემია ქვეყანა და ჩემი წარმომადგენელი დავნიშნე და ხალხი მართოს ამან. ასე რომ სად არის მათ დამოუკიდებლობა? აი როგორ და რომელ დამოუკიდებლობაზე ალაპარაკი და რას ნიშნავს დემოკრატიული არჩევნები? რას ლაპარაკობთ? ორ შეიძლება ხალხმა მინმე აირჩიოს. ისე უნდა მოვაწყოთ ყველაფერი, დავდგათ ექსპექტები და მოსახლეობა მივიდეს არც იცოდეს ვის ირჩევს. რა იცის ხალხმა ახლა მართლა ვინ უნდა ირჩიოთ? გამოდიხარ პიარშიკები არიან, პარტია ორი პარტია კონკურენცია როა, მაგრამ ძირითადად ეს ერთმანეთს არ უპირისპირდებიან რესპუბლიკელები და დემოკრატები. მაგრამ კონკურენცია არის, მე მიდე ახლა მაგ ადგილზე ყოფანა, რა მეც ამაქ ამბიცია. მოითმინე, 4 წელს მე შენ იქნები. შევთანხმდით და გაჩერებული ვარ გელოდები. თუ შეცდომებს დაუშვებ, გამხელ და არჩევნების დროს ხალხი ჩემკენ გადმოვა. ასეა მოტყუებული ხალხი, ხან დემოკრატებს ირჩევენ, ხან რესპუბლიკელებს. მოსახლეობა ესე სიწყალეც არის. მაგრამ სამოთხი არის. თავარი არის სამსახურები გააჩინოს ადამიანებმა. სამსახური რო გააჩინო აქ სხვა რაღაცები, აი ხალხი კი ჭირდება ბევრი. იმ ბევრში ნიჭიერი ხალხიც რომ მოვა, იმა რა უნდა მოიგონოს, შეუწყოთ ხელი ერთმანეთს და სამსახურები ჩდება ას. ვითარდება რა, აი ესეთი ვაფართოებთ რა ყოფით აი ყოფიერებას. შესაბამისად სამუშაოები ჩდება. მაგალითად, როგორ გაჩნდა სამუშაო, ისეთი როგორიც არის მაგალითად ღვედების გადაჭერა. სამშემლო იმაზე და მოთხოვნია ფორმისა და თავზე ჩაჩქანი უნდა დაიხურო. აი გაჩნდა ფაბრიკა, აკეთებს ამებს, დაკავებულია ხალხი და შემოგტენეს უნდა იყიდოს შემლობაზე. აი ახალი სამუშაო ასე გაჩნდა. მე სამანქანო იმაზე ნახე თავიდან როგორ იყო, აი გზების ისენი, ამას მთელი სამინისტროები მოყვა. და ინფრასტრუქტურა ესე მიდის, ყოფიერება რო ფართოვდება, ინფრასტრუქტურაც ფართოვდება და სამუშაოებზე დაკავდება ხალხი მოსამსახურეებად. ესე იგი, მართველი წრეები, გამომგონებლები და მომხმარებლები და პაცობნიკები, დამხმარეები. საქართველოსი ყველაფერი არის გაყინული. ამიტომ საქართველოს ისეთი განცდა აქვს, რომ ამ ქვეყანას სხვა წაიღებს. მან არაფერი არ ვითარდება. არის სათავეში ვინ მოვა და ამას მართავენ გარედან. მოგ დაგიწყობენ ამ სისტემას და აი მაგალითად ტერმინები. ქართველს მოუვიდა თავში ახლა საპარლამენტო რესპუბლიკა. ან ეს მერი, ტერმინები რო შემოვიდა მერი, შემდეგ დეპუტატი. აი ესენი ქართველს მოუვიდა თავში. ან დემოკრატია, როგორც ცნება დემოკრატია ქართველს მოუვიდა თავში. არსად საქართველოს ისტორიაში სიტყვა დემოკრატია არ მხვდება. არსად. რა დემოკრატია, რის დემოკრატია? ხო, ეს ხომ 2500 წელს ის არის, ამ ტერმინს 2500 წელს ისტორია აქვს. ამის ფესვები ძველ ევროპულ ესე იგი ბერძნული სახელმწიფოში უნდა ეცებოდ. ეს არის აღებული კონსპექტი და მოვირგეთ თავზე. და შინაგანად ჩვენ არა ვართ მზად ამისთვის. ამიტომ ასეთი ერი განწირული არის დასაღუპავად როგორც სახელმწიფო ინსტიტუტი. დასაღუპავად განწირულია. და დღეს არა ხვალ დაინგრევა. ამაზე ორი აზრი არის. სხვა დაიწყებს მართვას და იქ ქართველებს იცხოვრებს. ქართველებს კი არ მოკლავენ. ხო ცხოვრობენ ახლა დელირი ქვეყნებში ქართველები. კლავენ, ხოცავენ. სხვა სტრუქტურებში ჩაჯდა ქართველი და არა აქვს მას სახელმწიფო, ვთქვათ, რუსეთში ქართული. მაგრამ ქართველი ცხოვრობს, მუშაობს, ცოლს ერთავს, ბავშვს აჩენს და თუ გინდა ქართულიც ასწავლე და თუ გაფართოვდეთ ქართული სკოლაზეც, ატარებ ბავშვი, რა პრობლემა. მაგრამ შენ ქართული სახელმწიფო აღარ არის უკას. მაგრამ ქართველები იქნებიან. ასე რამდენიერია რომ არიან 8 მილიარდი უკაკუნებს მოსახლეობა, მაგრამ სახელმწიფო გაეროს იმ ეგიდით რო გამოდის 198 არის. 198 სახელმწიფო არის გაეროში გაერთიანებული. და იქიდან ახლა ზოგი მე ინტეგრაციაში გადის, ზოგი პატარა დიდს შეერწყმება და აკონტროლებენ. და გაკონტროლება მიდის, როგორ შეიძლება მიატოვო და თავის ანაბარად დატოვო პატარა სახელმწიფოები, როგორც არის საქართველო. ამიტომ ეს უნდა გაკონტროლებული უნდა იქნეს და ვინ აკონტროლებს მაგას? აჩუტებს აბარემს უ ევროპას, ვერ ახედავთ. აა უკაცრავად და კუჭაშლილები ვთ გაცვიდებიან და ბელგიაში საჩივრები, სუყელაფერი ხო იქიდან არის. ამანამდე რუსეთიდან იყო. ახლა თვითონ რუსეთი დარბის ბელგიაში და იმეებში და
ამიტომ ეს საშიშროება, რომელიც ემუქრება ყველა სახელმწიფოს, რუსებმაც იციან და ძალით უნდათ შეინარჩუნონ, იმიტომ აქვთ ეს ატომები. იმიტომ ეკონომიკით გათას გაწובה დასავლეთი. ეკონომიკით წაგართმევ შენ ხალხს, გადმოვიბირებ. ჩემი ეკონომიკა შემოვიდა და მოკლავ შენ ეკონომიკას. ამიტომ ის გადაგჩენია რომ რესურსებით ივაჭრო და რუსეთი რესურსებით ვაჭრობს. ისინი ვერაფერს აი თავის რესურსებს ვერ გარდაქმნიან და ვერაფერს ვერ აკეთებენ. აი საქართველოს არაფერი არ აქვს, აი რესურსი არ აქვს. ამიტომ რომ რამე შევქნა მან ან მოდიფიცირება, ტრანსფორმირება გავაკეთო, რესურსი გარედან უნდა ვიყიდო. ამისთვის ფულია საჭირო. უფრო მეტ, აი არა მარტო ყოფითი იმაზე ალაპარაკი სამრეწველო საქონელზე. აგრო სექტორში მოწეული. ჩვენ არ ვიწევთ იმდენ პურს, მთელი მე ბრინჩს, მთელი რიგ რაღაცებს, რომ ჩვენ მოსახლეობა ამით დავაპუროთ ყოველ დღე სამჯერ თუ ორჯერ და დარჩენილი გარეთაც გავყიდოთ. ვერ ვაწარმოებთ. მოკლედ ჩვენი ერი, ჩვენი სახელმწიფო, ჩვენ ერს თავისი ძალებით ვერ ყვებავს. რა არის საჭირო ამისთვის? დამატებითი შემოტანა საკვებისა გარეთ რომ მზადდება. ან კიდე ნახევარ ფაბრიკატების ყიდვა, რესურსებისა, ფქვილისა, კარტოფილის შემოვიტანოთ და მანდავდოთ და გავყიდოთ. და ასე იქცა ქართველი ერი მომსამსახურე ერად. მომხმარებელი არის ეგ და მთელი საქართველო ბაზრად. თბილისში სულ მარკეტებია, მაღაზიებია და მწარმოებელი არ არის. ქალაქში არ შეიძლება მწარმოებელი იყოს. ქარხნები გაჩერებულია. რომ ქარხნები ავამუშაოთ, ქარხანაში რა უნდა გავაკეთოთ? ქარხანაში რომ რამე შევქნათ ჩვენ, ჭირდება ნედლეული, მასალა, რესურსი. ეს საიდან უნდა ამოიღოთ? მიწიდან. მიწაში გვაქვს რამე? რკინა, ვერცხლი, ოქრო, სპილენძი, ბრილიანტი, რომელიც დავამუშაოთ და გავაკეთოთ ისინი, ხომ? არაფერი არ გვაქვს ჩვენ. აბსოლუტურად არაფერი არ აქვს ქვეყანას. არა, რაც მოიპოვება ისეც სხვა თუ იპოვის, მე ფაქტურად მე მიმაჩნია რომ საქართველოს მიწაში არაფერი არ არის. კლდეებია სულ, რა უნდა იყოს? ვერაფერს ვერ ვიპოვით მათ ჩვენ. ამიტომ მიწიდან ჩვენ ვერაფერს ვერ ამოვიღეთ, რკინა კავეულს და ჩვენი რკინით რაღაცები გავაკეთოთ და კონკურენცია გაუწიოთ ვიღაცებს. მე ეს მეცნიერება ისეთ დონეზე არ არის ქიმია, რომ ქიმიური იმებში გადავიტანოთ და თქვა პლასმასებით შევცვალოთ რკინა კავეული. დასავლეთში ხო არის ეგა? და ამიტომ არის იმ რესურსებს, ესე იგი იმ ქვეყნებზე ნადირობენ, სადაც მიწაში ბევრი რესურსებია. ამ ხრი მთელ დედამიწაზე დღეს ორი ქვეყანა, რომელსაც რესურსები მეტი აქვს, ეს არის რუსეთი და კანადა. და შიგადაშე კიდე ამერიკა და დანარჩენებს უკვე რესურსები აღარ აქვს. ევროპას უკვე რესურსები აღარ გააჩნია. მთელი რიგი ევროპულ ქვეყნებში რესურსები არ არის. ამიტომ სადაც რესურსებია, აიქიდან იმ ნედლეულს ყიდულობენ, იღებენ და გაცვლიან. რუსეთი სულ ამაზია, სულ ნედლეულს ყიდის. ამიტომ არის რომ ეს დარტყმული აქვს და ესეც არ უნდა დასავლეთს რომ ზვირად ყიდულობ შენგან ამას. ამ რესურსს რო ყიდის, ის მოდიფიცირებას ახდენს ამისას, ნიჭიერი ხალხი ყავს, მეცნიერები შექმნიან კაი რაღაცას და შენ მოყიდიან ახლა ამას. ესეც დაბოღმელია რუსი, ჩემი მასალა მოგეცი და შენ მაინც ფასი დააკლე. რაღაც გარკვეულ ნაწილს ფას უგდებს, რომ მართველმა წრეებმა იაფად შეიძინონ ეგ, ჯოქს კიდე ზვირად შეტენიან. აქედან არის ღატაკი ქვეყნები, ესეთი ქვეყნები. ეს ახლა როგორ გადმოცემეთ კი მაგას ვიძახი იმას, ერთი საუბრით ეს უნდა დაჯდე და თელი წიგნი დაწერო ამაზე, პარაგრაფი პარაგრაფზე და წყნარ ვითარებაში მთელი აზროვნება გადმოალაგო. აზროვნება იგივე პროექცირება არის, აი შენი პროექტისა რაღაცა ხედვისა. ხედავ ამას, ხო რაღაცნაირად ხედავ, შინაგანი ხედვაზეა ლაპარაკი და სიტყვები, აზრები უნდა ააწყო ერთმანეთზე, დაალაგო ეს და ამას მერე რო შეკრავ წიგნად და კითხულობ სხვა და თუ დაემთხვა იმისი აზრები შენსაც, იტყვის, ხო, ეს კარგია და იწყებს შენება. შენებას დაიწყებს. მოდელი თეორია არის, ჯერ და თეორიის შესატყვისი პრაქტიკა. სხვა მეტი არ არსებობს, თეორია პრაქტიკა. გონებით წდები რაღაცას და სად არის ეს რესურსები? საიდან მოვიტანო მე ესა? და მე ხილული და უხილავი სამყარო. ესე იგი, საიდან ვიღებ აზრებს? და უკვე თანდათან აზროვნება მაღლა მიდის. და აქედან უკვე ემპირიული ფილოსოფოსი ხდება უკვე ტრანსცენდენტალური. ფენომენოლოგიურ. ამებს იკვლევდნენ. აი ისტორია ევროპას რა აქვს გამოკვლეული? ჩვენ რა გვაქვს გამოკვლეული? ქართველს. წამოწვევი ქართველს ლექს დაწერ და ხარ ამ ლექსაუბაში. ჩვენი მეფეები ყველა პოეტი იყო. როგორ ეთყობა ხო ქვეყანას, რომ პოეტი მეფეები ყავდა? არავინ პრაგმატიკოსი, არავინ ძლიერი სტრატეგი, არავინ დამყრობელი, რომ დაიპყროს, გააფართოვოს ჩვენი ტერიტორიები, ჩამოვაჭრათ რა აზერბაიჯანს, თურქეთს იგი. არაფერი. რაც ხონდა პირიქით, ჩამოვაჭრეს. ამიტომ ასეთი ისტორიის შექება და სიმღერებში მოქცევა, რა ვიცი, ბავშვობანაც მემაჩნია. აი ეს ქვეყანა არის. რომელი ქვეყანაზეა ლაპარაკი? როგორ არის გამართული ქვეყანა, აი როგორ უნდა გამართო? ეთიკაა საჭირო, მორალია საჭირო, რელიგია გჭირდება.
მეცნიერები გჭირდება. არა ყავს, სხვისი შემოგაქვს. სხვისი შემოგაქვს, ყველაფერი სხვისი გვაქვს ჩვენ. აბსოლუტურად. ფულიც კი სხვისია. ვალუტა გარედან შოულებს და შემოგვაქვს მათ ჩვენ. ჩვენი არ გვაქვს არაფერში. ეს სიმბოლურია. რაღაცა აბსტრაქტული იდეის გამოხატულებაა ლარი. ეს ხო პრაქტიკულად თავს არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ არ ქმნი არაფერს და ვალუტად როგორ იქცევა შენი? კონვერტირებულად ვალუტად რო აქციო, აი რა მოჭრილი რაღაცა ფული, მისი ადეკვატური მატერია უნდა გაგაჩნდეს. ლარის ადეკვატური მატერია მანდ არ არის, არაფერი. დოლარი. აი რა არის ამ საქართველოში? აი რა მოიპოვება? რა გვაქვს ენ რაოდენობის ვამუშავებთ და გავყიდოთ. ჩვენ მოსახლეობა რა, აი ქსოვილები გვაქვს, ნაჭრები რო ვაწარმოოთ კარგი და გარეთ გავიტანოთ და ამ ქსოვილებით ჩვენ ჩავაცვათ ჩვენერს. აი გადახედეთ ჩვენ ვინ გვაცმებს. ჩვენი რესურსებით კი არ არის ჩაცმა. ადრე იყო შუა საუკუნეებში ჩვენი რესურსებით იყო ჩაცმა. იქ სხვა არის რაღაცა, იქიდან იყოს სულ ესეთი ტანსაცმელი არის, თქვათ ნაბადი, ტყავი, ჩოხა, ეს რითი იყო დამზადებული, ხედავთ, რამძიმე სამშაო იყო. აბა მაშინ იზოლირებული იყო ქვეყნები და ჩვენ საერთოდ იზოლაციაში ვიყავით. იქით ხდებოდა მთელი რაღაცა რომის იმპერიაში ქვეყნები და ჩვენ ვიყავით ტყემაზე ვიჯექით. და აი კეთილძაღლები ჩვენამდე მაინც მოსულიყო დაეპყრო და ერთ პროვინციად საქართველოს გამოეცხადებინა რომს. რომის იმპერიაში ჩვენ ყოფილიყავით ერთი რაღაც პროვინციად. ისინი კარგ რაღაცებს დაგვიტოვებდნენ ჩვენ, ხომ? ამიტომ რომის იმპერიის არსებობის ხანაში უკვალოდ არჩაულია ამას და ევროპა რო დაიშალა რომის იმპერია, ევროპამ წამოიღო რომიდან სახელმწიფო მოწყობის ის კანონები და ასე შეიქმნა ევროპული ისეთი ძლიერი ქვეყნები საფრანგეთი, გერმანია და იტალია რო არის და ასე შემდეგ. ჩვენ დაარჩით ფეოდალურში, ეხლაც ფეოდალური ვართ. გვაახვევენ თავზე ამ დემოკრატიას, ამას, ჭამთ ერთმანეთს რა. დაჭმა მიდის. და ადამიანი როგორ გადააკეთოს? ხა დემოკრატია და ეკონომიკა ადამიანს ვერ ცვლის. აი ადამიანის ცნობიერება როგორ შევცვალოთ ამოცანა ესა დღეს? ამაზე კი ევროპა და ამერიკა ხმას არიღებს და აიმიტომ რომ მათაც კრიზისში შევიდნენ. ყველაფერს გვახვევენ თავზე, მაგრამ არაფლით არ მოგვახვიეს თავზე ქრისტიანული სიყვარული. ამიტომ როგორ უნდა შეიცვალოთ? აი როგორ? აი ტოლსტოის იზდავდე მე ლევან ჩოლოყაშვილის ნათარგმნი დავდე მე მანდ. და გითხარით ხომ ადრე რომ ტოლსტოი ქრისტე არ მიიღო როგორ ძღმერთი? აი ტოლსტოი რამხელა შეცდომას უშვებს. ხომ სინოს რო განუდგა და რა და როგორ და ქრისტეს არ იღებს როგორ ძღმერთი და ამის ღმერთად მიიღებ ეს კრეხელობაო. არ უნდა ვილოცოთ ქრისტეზე როგორ ძღმერთზეო. ალბათ ბევრი გაიგებს ამას ვინც ქრისტიანი არ არის. აი ეს მოძდეს ტოლსტოის ჰუმანიზმი და ამსაცოდავმა ჰუმანიზმმა გზა გაუხსნა დარვინიზმი, მარქსიზმი და ათეიზმი. ეს ხო სწორი არა? ქრისტეს არ იღებ როგორ ძღმერთს? რა თქმა უნდა ჰუმანიზმი როგორ უნდა შევიცვალო მე? აი როგორ უნდა შევიცვალო? ვატყობთ რომ გამოსაცვლელი ვართ, ვინ უნდა შეგცვალოს ჰუმანიზმა? ადამიანმა როგორ უნდა შეგცვალოს ჩვენ არადამრიოდ? განათლება როგორ უნდა შეგცვალოს? ამიტომ ცვლილება 100%-იანია. ხოლო ეს ღმერთი უნდა შემოიდეს, მან უნდა შეგცვალოს. ეს კი სასწაულია. ეს თუ არ გჯერა ბიბლიიდან. აა იესო ქრისტე როგორც ადამიანი და ადამიანი გვი ესე ბრეჟნევი როგორც ადამი გვიყარდეს სტალინი ბრეჟნევი ზაროძინუ სასტალინო იყო ჰუმანიზმი ტოლსტოის არ ჯეროდა რომ იესო ქრისტე ღმერთი იყო აკრიტიკებდა მართლმადიდებელ ეკლესიას ჯერერთი მართლმადიდებელ ეკლესიას კრიტიკა სწორად მიმაჩნია იმიტომ რომ ის ისეც არათulis იესოს ღმერთად მაშინ რატო აკრიტიკებდა ტოლსტოი სინოდს იმიტომ რომ ისინი რო ართულიდან იესოს ღმერთად თვლიდნენ რა ადამიანად ადამიანურ სიყვარულს ქრისტიანულ სიყვარულს არ ავრცელებდნენ და ტოლსტოიმ უნდა დაიწყოს გავრცელება ამის ახალ რელიგიაზე მქონდეს რა განსხვავება შენსა და იმ სინოდ შორის არაფერი სინოდსაც არ მიაჩნია და არ ლოცულობს ის ღმერთზე უბრალოდ სიტყვით იძახიან მაგას განსხვავება ის არის რომ ის იძახის რომ აი იესო ქრისტე არის ღმერთი მაგრამ ამას გავრცობას ადგილი არ აქვს და უპირისპირდებოდა რომ სიყვარული აღარ არის მართლმადიდებელ ეკლესიაშიო და ქრისტე კი სიყვარულს ატარებდაო როგორ შეიძლება ადამიანმა სიყვარული ატაროს თუ ის ღმერთი არ არის ამიტომ იესო ქრისტეს ღმერთის ეჭვი შეტანა რომ ის ღმერთი არ არის ეს აბსურდია რა თქმა უნდა ეს რელიგია მაშინ რა თქმა უნდა ამის საკითხია და ეს მოძდის ტოლსტოის დოსტოევსკის ილია ჭავჭავაძეს და დღევანდელ საქართველოს შიოლაშვილს რას ლაპარაკობთ შიოლაშვილს ჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთია და ცვლილებები არ ხდება. იმიტომ არ ხდება რომ მას არ ჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთია და განადიდებენ ადამიანებს. ესე იგი იესო ქრისტეს განადიდებენ როგორც ღმერთს. ტოლსტოიმ სწორედ ეგ გააკრიტიკა. არ შეიძლება ამ კაცის განდიდება როგორც ღმერთია, რამე თუ ის ღმერთი არ არისო.
ასე რომ სააკაშვილი ისე ვინ აღზარდაო და პუტინი მემკვიდრეები დატოვეს ეგ გითხრათ უხეშად აჟღერს სიტყვა კაკები მაგრამ მოდი თქვა ამ ცნებაში არ შევიტანოთ აი ესეთ ფაშინელი რაღაცა ეს არის ორგანიზაცია გაერთიანებული ჯგუფი კომიტეტი არის სადაც უშიშროებაზე ზრუნავს რომელ უშიშროებაზე იმ მენტალიტეტზე იდეოლოგიაზე რომელსაც დაექვემდებარ გარკვეული ჯგუფი და პრეტენზია აქვს ქვეყნის მართვისა ამიტომ ვერ ვინც დაემუქრება ამას ამისთვის არსებობს კომიტეტი უშიშროების სხვა კი არაფერი არ არის KGB კომიტეტ გასუდარსტვენ ბეზაპასნასტი უშიშროები ეს ეყავს ამერიკას ცერეუ რა არის იცავს რესპუბლიკურ და დემოკრატიული ღირებულებებს და მემკვიდრეებს აა მაგასაც ეყავს ეს უშიშროება ყველა ქვეყანას ეყავს არ არსებობს სახელმწიფო უშიშროებული ორგანიზაცია ესეთ რამე არ შეიძლება და იგივე იყო საბჭოთა კავშირში და ცუდად იმიტომ არის ეს რაღაცა აკმული რომ აი ბოროტება კი ბოროტება თუ თავისთავად არის ეს არის დამცველი იმ ბოროტი იდეოლოგიისა რომელი ბოროტი იდეოლოგია 70 წელიწადში აშენებდა ქვეყანას მაგრამ გამართლება აქვს თუ არა ამ კომიტეტს კი ის ადამიანი არის აი ფილოსოფია ფსიქოლოგია ერთობლიობისა მარქსიზმ ლენინისტური იდეოლოგიის დამცველი იყო და კომუნისტური პარტიის იდეალებს იცავდა ეს და ვინც ამას უღალატა და იმას კლავდნენ და ეს რო დიდხანს არ გაგრძელდებოდა ამაზე ორი აზრი არ არის და ნახეთ აქ ყველაზე დამახინჯებული ვარიანტი არის ბიბლიური რომ ღმერთის ადგილზე არის რაღაც ერთი პარტია და ერთიანი სახეა შემოშა ორიც არ არის დასავლეთ მამაშია ჯუბარ ორია მოჩვენებიდან ფაქტორთ ეს ერთია რესპუბლიკელი დემოკრატები აი ამ გზას დაადგა საქართველო ნაცები და ქოცები აი ეს ამის გადამუშავდება გადა თუ გაუძლეს მანამდე ქართველებმა და აუცილებლად ამ სახეს მიიღებს ორი მაქსიმუმ სამი მეტი არა აი ეს როგაკეთე ეს ქართველს მოუვიდოდა თავში არა დასავლეთ მე ამერიკა მაგე მოუთხრეს ეს ორი იყოს არ გვინდა რა ეს 250 პარტია 350 და აფინანსე ხლ ესენი ვინ ჭიჭყინებს ცოტა იმასაც გადაუგდოთ და როცა იქნება აქამდე დაგვინდება ხო დაგვინდა გამოხტა ვინმე ყვირის კოცნაცური პარტია არის იქიდან გადავიდა ხალხი აქიდან გადმოვიდა მაგრამ კვეთრად გამოკვეთილი არის ორი გაერთიანება პირობითად ნაცები და პირობითად კოცები არ შეიძლება მრავალი გამურიცხულია რვა წვევია მრავალ პარტიულა არ არის ამერიკაში მრავალ პარტიულობა არ არის კანადაში 50 პარტია არ არის ევროპაში 10 პარტია არ ზიან პარლამენტში ამდენი ჭაჭყანი იქნება სულ ეგ აზიას ახასიათებს და აი კონსულტანტები რო დასავლეთიდან არის ამას ვიღაცები უჯერებენ და აწყობენ ესე ამ მოდელს და ვისაც არ აწყობს ჭიჭყინი მიდის ხო და ჭიჭყინობენ და ჭიჭყინობენ და მაგას ყურადღებას არ აქცევენ და ხო არის სიმშვიდე საქართველოში და ქვეყანას აშენებას ახლა პარტია როდის ყო ქვეყანას აშენებდა რა ეს არის ქვეყანაში მანდელ გარკვეულ დრომდე სანამ დაკარგავ სახელმწიფოს და მე შეგცვლი მანამდე ეს ხალხი კავდეს ესე და მე მაგ ტერიტორიას სხვა დაიპყრობს და დაიწყო დაპყრობა შემოყავთ თურქები, ჩინელები, ინდოელები და ჩაანაცვლებენ. ქართველები გადიან მანდედან და ის ჩინელები და თურქები რატომღაც მანდ მუშაობენ და ინფრასტრუქტურასაც გააფართოებენ. მე ფაბრიკასაც გადმოიტანენ. მაგრამ ქართველი ფაბრიკაში ვერ იმუშავებს. ესეც არ ვიცი როგორ აქვს შესავლელი. და თუ იმუშავებს, უხარისხოს გამოუშვებს. მაგრამ ზარმაცი არის, გულს არ ჩადებს და თან რელიგია ისეთი რომ სულ წარამარა ქელიხებზე უნდა ირბინოს და აქ ჯოჯოხეთური შრომა დასავლეთის მუშაობა. დასავლეთის ფაბრიკა ქარხნებში მუშაობის მოწყობისათვის საჭირო არის ორი უმაღლესი დაამთავრო. ვინ შედის ეს ქარხანაში? Mercedes-ის ქარხანაში შევა ვინმე თავი სამუშაოდ? გამორიცხულია. ან კანადის ქარხანაში ძალიან ცოლუნდეს ქართველს ვინ მიიღებს? მთელი კურსებია გასავლელი. მთელი რეჟიმი არის და ანაზღაურებასაც გაძლევენ. აი ესეთ ქვეყნებში ფაბრიკა ქარხნებში მუშაობა არის პრესტიჟული. ეგ ვერ მოგახვედრებს. ეგრე სად არის? და საბჭოთა კავშირში ქარხანას ქონდა საზღარი გაგება. ფულს არ გაძლევდნენ, რივით გამუშავებდნენ, ყველას ეზარებოდა, აი იზოლებით ამუშავებდნენ. ე მოტივაცია იყო უმაღლესი ჩასაბალებად საჭიროა 8 დასგას ემზე. მე აი ესე კომპენსაცია არის დაუსრებელზე მოგაწყე. რომ ეს გამიკეთე. ხარისხი იყო, ყველაფერი უხარისხო იყო. ფაბრიკა ქარხნებიდან გამოსული რაც საქართველოს აკეთებდა თბილისს. ყველაფერი უხარისხო იყო. ის მანქანა იყო ქუთაისის ავტო ქარხანაში გამოშვებული ის მანქანები იყო. რა იყო ეს ხალხო? ამიტომ ყველა ხომ არ შეუძლია, თქვა ფაბრიკას კი გადავიდან ქარხანას, მაგრამ იქიდან ნაწარმოებს რო
გამოიდა. ეს გაიყიდება, კონკურენციას გაუწევთ. მით უმეტეს შერაღაში მჭირდება აგერ მილიარდი მუშახელი მყავს ჩინეთი და ინდოეთი. ამას დავაკავებ. უხარისხოს ისე საკეთებს და შენ რაღაც მიდიხარ. ბოლობოლის მორჩილი მაინც იქნება. შენ მორჩილი არ ხარ. უხარისხო თან დაუმორჩილებელი. ეს უხარისხოა, მემორჩილება. რომელიც არჩევს დამქირავებელი? აი ეს არის ქართველის ჭირი. და ეს არის ახლა ეს საწყენი, როცა ვლაპარაკობთ, ეს უნდა გვეწყინოს და ლექსებით უნდა დაიმპირისპირდეს ვაჟა უთარაშვილი. და ეს ესე არ არის. მუსახმურია ვაჟა უთარაშვილი. ლექსებით აპირებთ ქვეყნის აშენებას ხალხო დღევანდელ პირობებში. რატო ქონდა მაგალითად ლექსებს ესეთი გასაკეთება საქართველოს ისტორიაში გეტყვით. პატრიოტიზმს იმიტომ აღვივებდნენ სულ აქციეს რელიგიად, მუდმივი თავდასხმის ქვეშ იყო საქართველო. ამიტომ პატრიოტი იყო თვითონ მეფეც, ლექსებს წერდა თვითონ. და ხალხი აეგდოდა, ტერი გაედევნათ. რა ვისთვის გდევნიდი? ბაგრატიონებისთვის. შენი ბატონს ემსახურებოდი. ტერი ბატონს ემუქრებოდა, შენ კი არა. და ისეთნაირად აკეთებდა ბატონი, რომ ეურშებოდა სხვადამყრობლს, ის შურძიობდა ხალხზე. ვინც უკვე ნიჭიერი ბატონი იყო, ხალხი არ ამიწიოდა ჯანდაბას გაგიყოფ რაღაცას. ესეთი მაგალითები არის საქართველოს ისტორიაში. მოსახლეობა მოტყუებული იყო და ბატონის სამსახურში დაირაზმებოდნენ ამ პატრიოტული მოტივებით სამშობლოს სიყვარული და დავიხოცოთ ხალხო გმირები იქნებით. ეს უკვე რელიგიაა, აბსოლუტურად ეწინააღმდეგება ქრისტიანობას. ამიტომ საქართველოში არასოდეს არ ყოფილა ქრისტიანობა. არც ერთი მეფე ჩვენ ქრისტიანი არ ყავთ. ქრისტიანობის იმ გაგებით აი ჩვენ ევანგელისტები და ისეთი გაგება ტოლსტოის როქონდა დღესაც ბევრია საქართველოში. და ასეთი არის ივანიშვილი და ასეთი არის შიოლაშვილი. აი არა პიროვნება რელიგია და აი რაღაც აღმერთი რიზღმერთი ფაქტორად ეს ათეიზმია ღმერთს უარ ყოფ შენ ამაზე მე დიდი ცოდვა რა არის რომ იესო ქრისტეში შენ ღმერთი ვერ დაინახო და ეს ღმერთი კი არ არის ადამიანია რაღა გინდა მაშინ მუსულმანებს რაღაცე ედავები მუსულმანებიც მაგას იძახიან რომ იესო ქრისტე ღმერთი არ არის ეს არის წინასწარმეტყველი მაგრამ ამის შემდეგ მოვიდა მუჰამედი და მუჰამედი რა კი უკანასკნელი წინასწარმეტყველი ეს უფრო ჭეშმარიტია და ამიტომ მუსულმანობა ყველაზე სწორი რელიგიაა. ახლა ესეთი დარვინისებური თეორიით თუ ხელმძღვანელებთ მუსულმანობა სწორია. ესე იგი 600 წლის მერე რომოდის კაცი მუჰამედამდე სწორი იყო ქრისტე როგორც ალაჰის წინასწარმეტყველი, ისინი ძახიან რომ ეს იყო ალაჰის წინასწარმეტყველი და სწორი იყო, ამიტომ არის ყურანში მოხსენებული. მაგრამ მაგის მერე მოდის მუჰამედი და ახლა ამას აძლევს დავალებას. და მუჰამედის მერე აღარავინ აღარ მოსულა. ესე ალახმა ბოლო წინასწარმეტყველი არის მუჰამედი. ამიტომ ეს არის ჭეშმარიტი. ყურანი არის ჭეშმარიტი და დაიწყეს გავრცელება. ხვდებით რა მაგარია ის ლოგიკა, ლოგიკა, მაგრამ ჭეშმარიტი არ არის. მაგათ ისე შეიძლებათ რომ ღმერთი რასქვი არისო იესო ქრისტე. თუ ღმერთი არისო მუჰამედის სწორია. ღმერთი არ არის იესო ქრისტე და არის წინასწარმეტყველი. მართლაც ამას აძლევს ახლა ღმერთი, იმიტომ რომ მუსულმანებიც მონოთეისტები არიან, როგორც ქრისტიანები და იმათანაც ერთი ღმერთია, როგორც ჩვენ ერთი სამება. მაგრამ ისინი არ ცნობენ სამებას. სამება რო დაუშვა, იესო ქრისტე ღმერთად უნდა მიიღო. შესაბამისად, სულიწმინდაც უნდა დაუშვა, როგორც ღმერთი და უნდა შეცვალოს. ესე იგი გამომსყიდველი მუსულმანს არ ჭირდება და სულიწმინდაც არ ჭირდება შესაძლოთ. რაღაც როგორია ქვეყანა? ამა ქრისტიანობა ხომ მაგარია. არ ვიცი თქვენი არის ჩვენ აი რენაცვალი იესოს რა კიდე კაი ეგ მოვიდა თორე დავიღუპებოდი პირადად მე და თქვენი არის ჩემ ტანჯებში. აი და გავუმარჯოს იესო ქრისტეს. ეს ღმერთია. ამა შეცვალა ჩემი გონება და ტვინი რა, ჩემი გული, ჩემი ხედვა. ეს არის ჩემი მასშტაბებელი. ეს მახედებს ყველაფერზე. აი ეს აი ხლა როგორ შე ვერანი ვერ დამარწმუნებს რომ ეს ღმერთი არ არის. ეს ადამიანს არ შეუძლია. ციგნები წავიკითხე ყველაფერი, მაგრამ ჩემი რაც ჩემში ცვლილება არც ერთ ციგნს არ გაუკეთებია. თუ რომელიმე ციგნმა შეცვალა მხოლოდ იმ ციგნმა, რომელიც ქრისტეზე ლაპარაკობს, ასეთი ბიბლია და თეოლოგები, რომელიც ქრისტეზე ლაპარაკობენ. ესე იგი ღმერთმა შეცვალა. ციგნის ამსახურებას არ არის. სანამ ამას წავიკითხავდი, უამრავი ციგნები წავიკითხე, მაგრამ კი არ შეცვალა, გამბერა, გამფუყა, აგრესიული გამხატა, ამბიცია შემოვიდა და დაცინვით და იმით უყურებდი სხვას, ვინც არაფერი არ იცოდა. ამან კი რა შემოიტანა? ან შეცვალა და დაცინეთ კი აღარ უყურებ ადამიანებს, ვინც არაფერი არ იცის. სიბრალოს და სიყვარულის გზონა გიჩდება და თუ შეაგონებ, შეაგონებ თუ არა და მიდიხარ, შორდები მას. მე ვერავინ ვერ დამაჯერებს, რომ იესო ქრისტე ღმერთი არისო. მომკალეთ თუ გინდა. ან ოპერაცია გამიკეთეთ. ჩემთვის ეს არის აი როგორ გითხრათ რა,
და არ ვქვით ფანატიზმი, რაც გინდა და არ ვქვით, თქვენია ეს თქვენი პრობლემა. თავარია მე როგორ უყურებ. და მე ძალიან სახჭკუაზე ვარ, არც ვაფრენ, არც галлюцинаციები მაქვს. რეალურ სამყაროს კარგად აღვიქვამ და არანაირი რომანტიზმი ჩემში აღარ არის, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რეალისტი ვარ. იმიტომ რომ სინამდვილე არის რეალიზმი. და საქართველოს არის პოეტები, რომანტიკოსმა შეიძლება ფაბრიკაში იმუშაოს. რომანტიკოსმა შეიძლება მოხუც მოუაროს. გამო დააყენეთ რომანტიკოსი აბა, გაგიჟდება და აღჩობს იმას. იმიტომ რომანტიზმი თავში რომ აქვს, ხოლმე უყურებ რა ის მიხრწნილი მოხუცებული, როგორ გინდა შეიყვარო. როგორ გინდა თუ კარგ გადაეწყე, მაგას ვერ მოული, გამორიცხულია. ვერ მოული, იმიტომ აი ენტროპირებული დებს უკვე რა. უძლური, გაუბედურებული. არ გინდა ეს მხოლოდ და მხოლოდ მოწყალე, აი მილასერძი ეგ არის, ხო, კარიტასული გრძნობა თუ არ გაგიჩნდა, გამორიცხე. ვერ დაუდგები და ვერ მომსახურები. ამიტომ უჭერს ქართველებს, ნახევრად გიჟები, საწყლები, ამდენს უჭერს იცი? ხმართ რა დღეს ჩააგდო. და მან შემოწმონ. რომანტიკოსი სადმე ეს, ვის მოული? ვერავისაც ვერ მოული. სხვა კი არაფერი შეგიძლია. რო ისწავლე რა, რა აშენებ რამეს თუ რა? რა, პოლიტექნიკური ინსტიტუტი ვინც დაამთავრა, სახლებს აშენებენ? რამშენებლები ეგენი არიან. არქიტექტორებიც რო გამოუშვეს ჯონჯოლივით, ნეტა-ნეტა რა პროექტები გაქვთ ისეთი რომ სოფლიო გადავრიეთ. თავზე გვენგრევა ყველაფერი. ასე რომ ქრისტეს არ შემოსვლა საქართველოს ტერიტორიაზე სახეზია. და დასავლეთმა შემოუშვა, შემოუშვა. უბრალოდ თაობა ზოგი იღებდა, ზოგი არ იღებდა, ალაგ-ალაგი. და ეს ამ ჭოჭმანებში იყო. მაგრამ ძირითადად მაინც შეთანხმდნენ, დაუშვეს და შესაბამისი მოახლაფორთეს სახელმწიფო. მოახლაფორთებული ევროპული სახელმწიფოებში დარბიან ქართველები. მე ამას ქრისტიანულიდან მოახლაფორთებულ სახელმწიფოს უწოდებ, იმიტომ რომ ესეც თუ რამე არის, მოახლაფორთებული ისევ იესოს დამსახურებაა. იმ იესოსი, რომელსაც ნელ-ნელა ხელი დაუქნიეს, გაიბერენ ევროპელები სეკულარულმა იმან და აჰ, ეს რაღადროსია 21 საუკუნეა, ქრისტე არა ისა. იმიტომ არის პრობლემა. შეუსია და შეუსია ტარაკანები ევროპას ღმერთმა. კურდები, ყაჩაღები, გასვარეს, გააბინძურეს ყველაფერი. ასევე ამერიკას, კანადას, ბარახლო ხალხით გაივსო კანადა, ამერიკა. და გადაჭერბებით არ ვიძახი. იმიტომ რომ რატო უღალატებ პრინციპებს, რატო? და ეს არის მაუწყებელი იმისა, რომ ბოლო ჟამი, ბოლო პირველი მოსვლიდან მეორემდე ეს ბოლო დრო არის, ბოლო ჟამი არის ეს. და ბოლო ჟამის ნიშნები ისწავლეთ. და უნდა მოვიდეს ანტიქრისტე. ანტიქრისტე კი მოიხსენება და აერთიანებს ყველაფერს და რითი დამთავრდება ესა? აღწერილი დაგვიტოვა ეს ხატოლოგიური წიგნი რო არ იყოს ხო არ ხო ვიტყოდი ზღაპარია. მე კი ეს მჯერე ხა ტოლსტოი ავანტყოფი იყო და ავანტყოფურად დაამთავრა. ნახევრად ბოლოს მოუფშტინა. იესო ქრისტე ეს შეურაცხყოფაა ხო? ო ყველაფერი მიეტევება კაც მაგრამ სული წმინდის გმობა არ მიეტევა. ტოლსტოი ეს პირდაპირ სული დაგმო. სული წმინდა დაგმო მან. როცა თქვა რომ იესო ქრისტე ეს ღმერთი არ არის. ეს იყო ადამიანი და სიყვარული და სიკეთეო და ესე ადამიანი რომელსაც უყვარდა ყველაფერი. ეს შეძლებს თუ ღმერთი არ არის? რა ტოლსტოი გაეკრებოდა ჯვარზე? გამორიცხულია ეგ ხო? ამიტომ მან დაგმო სული წმინდა. მოუფშტინა სიბერეში. ჭკუაზე შეიშალა. მიჩემ დაგმო ღმერთი ანტიქრისტე რო დაწერა, 20 წელი ფსიქიატრიში გაატარა და ტვინს ანთება ქონდა გონი მის გარდაიცვალა. აი ვინც ღმერთი დაგმო და ასე თუ ისე რაღაცნაირად წაცდა სისულელები ძალიან ცუდად დაამთავრა. წერლები ლუის სინკლერი, ბერტან რასელი, ჰიბსენი, ჰემინგუეი ძალიან ცუდად დაამთავრეს. გამსახურდია. ძალიან ცუდად დაამთავრა. 80 წლის კაცი გამოთაყვანებული იყო თავის იმას ეს საუბელოს, აი, რას ლაპარაკობდა აზი არისო. ჩვენ წინ იყო ჩერჩეტი მოხუცი. 80 წლის მაკარტური ნახეთ როგორ ლაპარაკობს რა. ნახელა მნიშვნელობა გიცი თავში რა ჩაისხი. ჯანმრთელობის ბრალი კი არ არის, მაგრამ მაკარტული ფიზიკურად კულიპირონება, ავანტყოფიც და ყველაფერი. ნახეთ როგორ ლაპარაკობს. და გამსახურდია 80 წელი რო გადაუხადეს ფილარმონიაში. დღესაც მახსოვს მისი სახე და გარეგნობა. ამერში არისო კაცი. გამოფიტულე მკვდარი იდო საწოლზე. აგერ გადახედეთ შიულაშვილს. 83 წლის კაცია 84-ს. ვერ ლაპარაკობს. ამა გადახედეთ აქეთ 80 წლის ხალხი 94 წლის კაცი კიდე ქადაგებენ. დალაგებულად. დალაგებულად აზროვნებს კალამიცების ზმა 83 თუ 4 წელს არის. აი რომ გამოდის როგორ ლაპარაკობს, როგორ ლოცულობს იცი? ხმაში როგორა ჩანს იცი? 20 წლის ჭაბუკის ხმა აქვს თითქოს. მაკარტურიც ეგეთია მისი ხმა. აი შინაგანი, აი სხვა სხეული მოხუცებული, შიგნით ვიღაცა ახალგაზრდა, ახსა სიხარულით ვიღაცა ახალი. აი დაბადებული ნაღდად შემიძლია ვიგრძნო რომ არის.
ჩანს ეგ შიოლაშვილში ვერ ხედა. ვერ ხედა ნახე მოკონტული გაუბედრო რა. რა არის 80 წელი არაფერი ხო? ქრისტესთან ნამსახურები კაცო 80 წელი რა არის? ვერ აღალაპარაკობ კაცო. აი ხელებიც გიკანკალებს თავი ყველაფერი უგანკალებს. და არის მიასვენებენ მოასვენებენ. რა აი მიასვენებენ მაკარტურს. დღესაც აქტიურად მუშაობს. აა ქრისტეს სამსახურში 100 წიგნია გამოცემული. რამდენი წიგნი გამოსცა შიოლაშვილმა? და რა წერია იქ? და რამდენად გაყიდა? გახსოვთ ის რა მხელა თანხა დაადო 5000 ლარი რაღაცა რო დადო რაღაც ალბომი? აი შეპარალელები ხო რაღაცით უნდა გავეხსნას თქვენი ხო? პარალელები კი საჭიროა. ამათონო ვერამი ვერ დამაჯერებს მე. ვინც ამას შეეთამაშება, ბოლოს ხო იცით რა ტოლსტოი ფანჯიდან გადახდა დაძდებდა გაგიჟდა რა ჯგუაზე შეიშალა. რამდენი წელი იყო რო? 28-ია დაბადებული 9 საათში გარდაიცვალა. რამდენი გამოდის? 82 ხო? 1828-ია დაბადებული. 1900 საათში ტოლსტოი გარდაიცვალა, მაგრამ ბოლო პერიოდი ეს კაცი ვერ იყო დაალაგებული. მოუფშტინა რა. მოუფშტინა, მაგრამ ასეთი აზრები, სისულელეები, წერჩხაპნი. რა თმინდა შენი გონიოსები, რა თმინდა შენი ანა კარენინა, ომი და მშვიდობა, გადაყარე დასაწვავი წიგნებია. შენ ერთი ფრაზით მიხვდი რომ დებილი ხარ. როცა ახსარება რო დაწერე, რა ახსარება? ამას რწმენა ქონდა ჰუმანიზმისა. ახალს რა სიტყვა შენ ზიადრე ესა თქვა მარსელიო ფიჩინო იტალიაში და რენესანსული ეპოქა ეს არის. რა თქვი ასეთი დანტეზე მაგარი ხარ და ბოკაჩოზე და შექსპირზე და სერვანტესზე? ამას არაფერი არ უთქვი ახალი რუსულ სივრცეში. და საიდან არის გენიოსი? რომ შევაფასო ვინ არის გენიოსი, ქრისტე უნდა დაუყენო გვერდზე. ქრისტე კიდე რა იმ წუთში ნახე შეფრკოლების ლოდი და ეცა გასრისა. ამან მაჩვენა ეს დებილია. ყველაზე საშიში ხალხი აი ესეთი ხალხია. დოსტოევსკის ნაირდა ესეთი. ამიტომ ესენი შეპარულები, ვითომ რელიგია, ვითომ ქრისტე და სიღრმეებში აბა შედით და დაინახეთ, ვერამი ვერ გაიგო. ტოლსტოი აი ის რასაც ახლა ჩვენ ხასოსმოთ. გაუხარდათ რომ ის მართლმადიდებლობას აკრიტიკებს, მაგრამ შედალოჩი ქრისტე რო არ აწამს ტოლსტოის ეს თუ გადაიჯერე. თუ წაიკითხესა. იგივე არ არის. რეაგენდება თმინდა ეს აუჯანყდა რელიგიას და აქედან მიმიღეთ მარქსიზმი და სწორედ არის როცა ეკლესია არ ადგას ღმერთის სამსახურში მივიღებთ მის სეკულარულ ფორმას ათეიზმს რაც სახეზია საქართველოსში უბრალოდ პოლიტიკური მოწყობაზე ვარციძახიან იმიტომ რომ ათეიზმის დემოკრატიული ფორმა არის და ამის საფუძველში ის რელიგიური ათეიზმია რომელსაც მართლმადიდებლობა ქვია ცოტა სახელმწიფო წყობას ისე მომიწყობს რომ ჩვენი მოსახლეობა გარეთ არ გავარდება სამუშაოდ ნიჭიც გაჩდება და ყველაფერი აღვდა ჩავდგებით იმ მოწინავე ქვეყნების ქვეყანაში და ჩვენც რაღაცას ღმერთი სასწაულს მოხდა ჩვენი მიწიდანაც შეიძლება რაღაცა მადანი ამოიღოთ. ახლა კი ჩვენ გამოხრულია ყველაფერი. მოსახლეობა საერთოდ აყრილია. სოფლები დაცარიელებულია და კაც არ შეუძლია სარჩო საბადებლით მთელი წლის სარჩო ოჯახი გამოყვებოს. თუ ცხოველი ყავს დაავადდება. თუ ქათმები ყავს ჭირი უჩდება. თუ მიწა არის და არაფერი არ მოდის, ხო ესეა? მასიურად. და აგერიგე თუ ვინმე რამე საკეთებს, მე მის ის გულში მინდა ჩავიხედო მის ცნობიერება რასთა ჩართული და ალბათ ყველა ვარიანტი ასეთი ღმერთის ძალიან მაგარი მოსიყვარულე უნდა იყოს. და ის თავისთავად გადაირჩეს. ამიტომ თავის მოყვარულს ღმერთი არასოდეს არ მიატოვებს. ახლა მასიურად ხალხს რატო არ მოყავს მოსავალი? ხო წვალობენ. არაფერი არ მოდის. და არბიან სანთლებით. ქალაქში კიდე ჩამოიყარა ხალხი. ქალაქში რა ასფალტი უნდა შეჭამოთ? ქალაქური ცხოვრება რა არის? ქარხანა, ფაბრიკა. ან კიდე შემოსული ნახევარ ფაბრიკატების მან დამზადება და მე გაყიდვა. აქედან გარედან შემოდის ყველაფერი. დაანსაცმელი, საჭმელი, ხილიც, ხილის ქვეყანა ცირცხვილია იქცა რომ მომხმარებლად. თურქეთი, მუსულმანი ქვეყანა, მუჰამედი აჭმევს ამ ხალხს. მუჰამედის რელიგიით იყובה ქართველი ერი. რატო ნოდეს მართლმადიდებლობა რატო არ ცხენენ იესო ქრისტეს? ამიტომ ვინც დაგმობს მაგას, თელმა ერმა იესო ქრისტე რო დაგმო, იმიტომ არის ჩვენ ჭირი არ გამოგულევია. ინდივიდუალურად როცა გმობს რომელიმე სულიწმინდას ღმერთს, ის ცუდად ამთავრებს. ქრისტიან კაცოსთვის ეგ არის ახლა თავარი ამოსავალი წერტილი, ვაშაძია თუ სალომე? ყველას რაღაცა ახლო ადამიანებს გავანათლოთ და აი რაღაცები დადებით ემოციები შეუტანოთ და სწორად ვააზროვნოთ. რა ადგინა დაიდე წიგნი და არავის არაფერს არ ეუნები. რუსულად რო წაიკითხავთ, რუსულად ვინც კითხულობს რუსულად ტოლსტოის მაგიმას აი ეს წერილი რომ იწერა, იქ პირდაპირ ხაზგათმით არის რა, რომ აი იესო ქრისტე ადამიანია და ლოცვა ამაზე როგორც ღმერთი არის მკრეხელობა. აი ეს არ არის სულწმინდის გმობა?
ეს გმობა ხახნო. ამიტომ ყველაფერი გეპატრიებათ იესომათქვა, მაგრამ ეს არ გეპატრიებათ თუ რა. მორჩა. ტოლსტოის საქმე ამ ფრაზას თუ დავესესხებით, პროსტოი ღმერთთან არ იქნება. და ვერ გადაარჩენს მისი მწერლობა. ჯერ ნახევრად გიჟი იყო სიკვდილის წინ. ბერტრან რასელიც ესე იყო, ნახევრად მოფშტენილი კაცი იყო. ბერნარდ შოუ, ინგლისელი დრამატურგი, არ ვიციცით არის, რაღაცებს იდგმებოდა მან და. მაგეც აფრენდა 90 წლის კაცი რეებს იძახთა რა. რე მოფშტენდა რა. იესო ქრისტეს რაებს იძახთა. როგორ შეიძლება იცი, არ გესმის საგანი და მოაღებ პირს და იცი ეს ესე არ არის. აი რა იცი, შეისწავლე. მოდი ჯერ შეისწავლე, გამოიკვლი, აწონე და აი ლუკა არაფერს არ წერს და როგორ აი რა მაგარი ტიპია, როგორ იწება ხო საქმე მოციქულთა. როგორ იწება კიდე сахарება. სანამ დაწერდა მას გამოვიკვლი გულდასმით. ნახე რა სიძახეს გულდასმით გამოკვლეული არის. და თეოფილეს ღირსეულ თეოფილეს ძალიან ისეთი ფაქტები გამოიკვლია. არ დაუშვებდა საბუნებისმეტყველო მეცნიერების წარმოადგენელი ექიმიკაცი ფანტაზიებს. პოეტი არ იყო, ერო ყოფილიყო, მაგრამ დრამატიკოსი პოეტი, ამან მოიტყუა. ექიმი, ნატურალისტი კაცო. და ის ხო შეამოწმებდა სასწაულია სად არა. ამას ვერ მოატყუებდი. აი სულიწმიდა გაითვალისწინა ადამიანების გამოთაყვანება და ერთ კაცის გამოიყენა ექიმი. და ამასაც არ უჯერებთ კაცო. არც მათი არ ყოფილა რომანტიკოსი, ფინანსისტი, ფულთან მატერიალისტი, მაგარი მატერიალისტი, მაგრამ მატერიალისტს ვერ შეაცდნენ ამ სისულელეები. ნახეთ ვინ გამოიყენა მათე, ლუკა, მარკოზი, იოანე, მეთევზე მუშა, აი გოგოჟრიანი ხელებით, ძალიან ისეთი რა, ჯემუხი. იოანეს სახარება. ეს მეთევზეა პროფესიით. უსწავლელი, გაუნათლებელი. და ამას ღირსყო რომ ეს ბოლოს ეს ხატოლოგია სამყაროს დასასრულზე აჩვენა და ჩააწერინა. არ დავიჯერო ესმე? და იესო ქრისტე ადამიანი იყო? მხოლოდ და მხოლოდ ადამიანი, აღმერთი არ იყო? და სიყვარულს ხადაგებდა? რომელი ადამიანი იცით, რომელიც სიყვარულს არ ხადაგებს? თქვენ იცით ადამიანი, რომ სახალხოდ ხადაგებდეს მტრობას და მე ყველა ადამიანს რო უსმენს, ყველა სიყვარულზე ხადაგებს. არ მოგისმენიათ? ტელევიზიიდან, რადიოდან სიყვარული არის, სიყვარული და სიყვარული მე ახორციელებს ვინმე და რა განსხვავება ახლა იესო ქრისტეს სიყვარულსა და თქვათ მე 21 საუკუნის სიყვარულს შორის? იესო ქრისტე ღმერთი რო არის, ეგარი მაგარი და თუ ეს ღმერთი არ არის, ესე იგი გამოსყიდვასაც აზრი არ ქონია და ჯვარზე გაკვრა რატო გააკვრეს? სიყვარულს რა ვცელებდა? იმიტომ ეს საზღარი ქვეყანა ყოფილეს. აი ესეთი გაგება ჰიტლერს ქონდა, იმიტომ დაერია ებრაელებს. მაგრამ ჰიტლერს თუ გაგება ქონოდა, იესო ქრისტე ღმერთია, ებრაელზე ხელს აღმართავდა? ეს ხო დანაშაულია. ანტისემიტიზმი ხომ ეს გაგებული არის ისე, რომ შენ ქრისტე როგორც ადამიანი ისე მეიღე და შეგძრამა და დაბოღმე რა პიროვნებები, რომ აი რატო მოკალითეს? ამ უტვინომ ისეც არიცოდა, რომ ეს გეგმაში იყო როგორც გამომსყიდველი და შენ თუ ამას არიწამებ და შენი გულისთვის გაეკრა ჯვარზე. ყველამ გააკრა ეს, ჰიტლერმაც, უყველაც, სტალინმაც, მეც, თქვენ, უყველამ. იმიტომ რომ ჩვენ მოწოდული არ ყოფილიყავთ, თუ არ გაეკრებოდა ჯვარზე. ასე რომ ჩვენ დამნაშავე ვართ. ჩვენ ჩოდული ბუნების გამო ის გაეკრა და ესაი რომ გაყვარებს ადამიანს, რომ გამოგიხსნა და გამოგიხსყიდა. თუ არ მიიღეთ ქრისტიანობა ამრწმენით, რომ იგი ჩემი გამომსყიდველია, რა აზრი აქვს ამ ლოცვას ხალხნო? რა თქმა ტოლსტოის ჰუმანიზმი და ილია ჭავჭავაძის ერის მამობა გამოგვადგა რამეში? რა თქვა ყვალის მთებს? ვივიყოთ და ყვალი ვაქოთ ერთმანეთი. სად მივდივართ?